და თუ გგონია რომ გერმანული ნაგაზი უბრალოდ ლამაზი და იდეალური ჯიშია, შეჩერდი. იცოდე რომ ეს არის პატარა security სისტემა შენ სახლში. ეს ჯიში გამოიყვანეს გერმანიაში და სელექციის მთავარი დანიშნულება იყო რომ შეექმნათ იდეალური სამუშაო ძაღლი. არა ლამაზი, არა მხოლოდ ერთგული და ჭკვიანი, არამედ იდეალური. აიღეს სხვადასხვა მწყემსი ძაღლები, შეკრიბეს ერთად და საუკეთესო თვისებებით შექმნეს გერმანული ნაგაზი. აუ, ფაქტი ხო გაინტერესებს? ხო და გერმანულ ნაგაზს შეუძლია 100-ზე მეტი ბრძანება ისწავლოს. კაი, პატარა პაუზა გავაკეთოთ. თუ გინდა ძაღლი, რომელსაც მთელი დღე დივანზე ეძინება, ეს ძაღლი შენთვის არ არის. ის ზომით 25-დან 40 კილოგრამს აღწევს. ეს ნიშნავს იმას, რომ საკმაოდ დიდი ძაღლის ჯიშია. ენერგიის დონეს რაც შეეხება, 10-დან 9, ჰიპერაქტიური. გაწვრთნას რაც შეეხება, არც შესრულება ეზარება ბრძანების, არც სწავლა. გრუმინგი 10-დან 5, ორმაგი სქელი ბეწვი, მისი ბეწვი აუცილებლად ყველგან იქნება სახლში და აუცილებლად ყოველდღიურად დაგჭირდება რომ ის დავარცხნო. მეგობარო, ახლა სერიოზული თემის დრო არის. თუ გერმანული ნაგაზის ყიდვა გადაწყვიტე, უნდა იცოდე რომ აქვს ხერხემლის პრობლემები და თეძოს დისპლაზია. თან ყოველ მეორე გერმანულ ნაგაზს. მაგრამ თუ სწორად გაზრდი, ყავს უბრალოდ შეუდარებელი ძაღლი. იცის ყველაფერი, გემორჩილება 100%-ით და გიცავს ისე, როგორც არავინ და არასდროს. თუ გინდა რომ სხვა ჯიშებზეც ჩავწეროთ ვიდეოები, ან გინდა დამატებით ინფორმაცია ძაღლის გაზრდა, აღზრდა და მოვლასთან დაკავშირებით, აუცილებლად დააკომენტარე და არ დაგაუწიდეს რომ გამოიწერო არხი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა რომ ძალიან მალე ავიდეთ 5000 ფოლოვერზე..